როგორ გავაკეთოთ სწორედ ჩვენი Android ტელეფონის პროგრამული უზრუნველყოფის განახლებები. ეს პუნქტი არის ორი და ორივე უნდა გავანახლოთ სწორად. ამისათვის ვაკეთებთ შემდეგს. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ პარამეტრებში. პარამეტრები. Galaxy და ვსქროლავთ მაქსიმალურად დაბლა. პაუზა. გაჩერება. 0 0 0. ხმები და ვიბრაცია. დაბლოკილი. დაცვა და ლოკაცია. ციფრული აპლიკაცია. ზოგადი მართვა. ენა და წვდომა. მხედველობა სმენა. პროგრამის განახლება. ჩამოტვირთვა და დაინსტალირება. განახლება. შევდივართ პროგრამის განახლება. ჩამოტვირთვა და დაინსტალირება. შემდეგ ვაწევთ ამას და ველოდებით. პროგრამის განახლება. პროგრამის განახლება. პროგრამა განახლებულია. ნუ პროგრამა განახლებულია, დამიწერა. პროგრამის განახლება. იმ შემთხვევაში თუ იქნება ხელმისაწვდომი განახლება, დაიწყებს ჩამოტვირთვას და ჩამოტვირთვის შემდეგ დაბლა დაეწერება განახლე ღამით და ახლა განახლება. ნუ ჩვენ დავაწვევით ახლა განახლებას, რა თქმა უნდა და გადაიტვირთება ტელეფონი, რის შემდეგაც განახლდება ტელეფონი. და მეორე ფუნქცია. პარამეტრები. რჩევები და მომხმ. დაბლა. სასარგებლო მითითებები, ახალი ფუნქციები. ტელეფონის პარამეტრებში. ტელეფონის შესახებ. სტატუსი სამართალი. შევდივართ ტელეფონის შესახებ. შემდეგ აქაც ცოტა დაბლა ვსქროლავთ. პროგრამის განახლება. პროგრამის განახლება. აქ ტელეფონის შესახებ. შევედი. კიდევ კვების სამართლებრივი ინფორმაცია. პროგრამის ინფორმაცია. 6 4. აქ შევალთ პროგრამის ინფორმაციაში. პროგრამის არამოდულირებული ვერსია. ეს Google Play სისტემის განახლება. 1 მარტი 2025. სისტემის განახლება. აქაც ვაწვევით. Google Play Store. ველოდებით. მიმდინარეობს. 0 რესოურცე ნამე ოპუსცადეთ პროგრესის განახლების ბოლო შემოწმება. 22 2 განახლების შემოწმება. თქვენი მოწყობილობა განახლებულია. აგერ თქვენი მოწყობილობა განახლებულია. ანუ არ საჭირო ის განახლებას. თუ მოვა განახლება აქაც ჩამოიტვირთება და შემდეგ დააწვევით ისევ გადატვირთე გასანახლებლად. ამ შემთხვევაშიც გადაიტვირთება ტელეფონი, განახლდება თქვენი მობილური სისტემის უზრუნველყოფა და დაცვა. ანუ ანტივირუსები, ესე რო ვთქვათ და ასე შემდეგ. მადლობა ყურადღებისათვის, თხოვთ დამილაიქოთ ვიდეო, მოიწონოთ არხი. გამოიწეროთ არხი.